ბიკა გვარამია ჩემი მეუღლე დღეს არის ერთადერთი მტერი ბიძინა ივანიშვილის ერთადერთი ადამიანი რომელსაც ვერ მოერია სიტყვით რომელიც ვერ შეაშინა და ამიტომ მე მგონია რომ დღეს რაც ხდება არის ხდება მხოლოდ იმისთვის რომ ბიძინა ივანიშვილმა ვერ მოინელა ის რომ დღეს ამდენი სირთულის შემდეგ ჩემი ქმარი ისევ დგას ფეხზე, ისევ აქვს ბრძოლის უნარი და ისევ არნებდება. ედავებიან მხოლოდ იმაში, რომ მან საკუთარი შვილების ბინა გაყიდა და ეს თანხები მოახმარა კომპანიას, რომლის არსებობაც იმ მომენტისთვის იყო აუცილებელი ქვეყნის გადასარჩენად.